საქართველოს ციხესიმაგრეებმა, კოშკებმა და გალავანებმა შესაძლოა ახალი სიცოცხლე შეიძინონ. პარლამენტის თემატური მოკვლევის ჯგუფი საქართველოს საფორტიფიკაციო მემკვიდრეობის ბიზნესისთვის იჯარით გადაცემის ინიციატივით გამოდის. საქართველოს ციხესიმაგრეები ახალი შინაარსის მოლოდინში ამ სახელწოდებით საკანონმდებლო ორგანოში პროექტის პრეზენტაციაც შედგა, სადაც თემატური მოკვლევის ჯგუფმა საზოგადოებას კულტურული მემკვიდრეობის მდგომარეობა და სამომავლო პერსპექტივები წარუდგინა. რა ახალი შინაარსი და ფუნქციით დაიტვირთება კულტურულ ისტორიული ძეგლები და რა ვალდებულებები დაეკისრება ბიზნესს, ამას სიუჟეტში მოგიყვებით და შემდეგ კი სტუმართან ერთად გავაგრძელებ საუბარს. საქართველოს კულტურული მემკვიდრეობა ის საგანძურია, რითაც ჩვენს ქვეყანას ამაყად თავის მოწონება შეუძლია. თუმცა რაც დრო გადის უყურადღებოდ მიტოვებული, ეკალბარდებით და ნაგვით სავსე ციხესიმაგრეები არც ისე მიმზიდველი სანახავია. საერთაშორისო გამოცდილება აჩვენებს, რომ ასეთი ობიექტების გადარჩენის ერთ-ერთი გზა საჯარო და კერძო სექტორის თანამშრომლობაა. კულტურული ძეგლების ბიზნესისთვის გადაცემის იდეის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მოწინააღმდეგე წლების წინ ალეკო ელისაშვილი იყო, რომელიც დღეს ამბობს, რომ ეს უვიცობით მოსდიოდა. მეტიც, დეპუტატი იხსენებს, რომ ეს მკრეხელობად მიაჩნდა. მე ვიყავი წინანდლის მამულში კერძო კომპანიის შესვლის კატეგორიული წინააღმდეგე. და ის მომდიოდა უიცავით და სტერეოტიპებით, ვაღიარებ, წლები დამჭირდა რომ გამოთხდომოთ, შავთავს ჩემ თავს რომ სინამდვილეში ასე არ. დღეს ალეკო ელისაშვილი თემატური მოკვლევის ჯგუფის ხელმძღვანელია, რომელმაც რამდენიმე თვის განმავლობაში საქართველოს ციხესიმაგრეები, კოშკები, გალავნები და ციხედარბაზები შეისწავლა და მათი ახალი შინაარსით დატვირთვის პერსპექტივები განიხილა. საქართველოს ციხესიმაგრეები ახალი შინაარსის მოლოდინში ამ სახელწოდებით პარლამენტში პროექტის პრეზენტაციაც გაიმართა, რომელიც საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ბიზნესისთვის იჯარით გადაცემას გულისხმობს. თემატური მოკვლევის ჯგუფი მიიჩნევს, რომ ამით ციხესიმაგრეები ახალ სიცოცხლეს შეიძენს. იჯარით გადაცემასთან უნდა ახლდეს რესტავრაციის, კონსერვაციის და მოვლა პატრონობის ვალდებულებაც, რომლის მკაცრი მონიტორინგი სახელმწიფოს დაევალება. ზეგთადაც უნდა შეითანხმოს აუცილებლად პროექტები, რესტავრაცია იქნება, კონსერვაცია იქნება, თურაც იქნება და მუდმივი და პერმანენტული ზედამხედველობის უფლება. რომ ნებისმიერ დროს უნდა შეეძლოს ზეგთადაცვა შესვლა და შემოწმება, რომ იქ უხეში ჩარევები ხო არ არის, ავთენტურობის დარღვევა თუ არ არის და ასე შემდეგ. მაგრამ რა მოხდა, რომ ციხესიმაგრეში ზოგან იყოს სასტუმრო? რა მოხდა, რომ იყოს რესტორანი ან კაფე? რა მოხდა, რომ იყოს სადღესასწაულო ცენტრი, სადაც ქორწილს გადაიხდი, ნათლობას გადაიხდი, კორპორატიულ დღესასწაულს გადაიხდი? მე ვარ წინააღმდეგი, რომ ციხესიმაგრეები გაიყიდოს, კატეგორიული წინააღმდეგი, იმიტომ რომ განსაკუთრებული და სპეციფიური და ჩვენ იდენტობასთან ბმაშია პირდაპირ, მაგრამ 50-წლიანი იჯარა რატომაც არა. უნდა გაიწეროს თითოეული ასეთი ობიექტის და ასეთი პაკეტის შემთხვევაში, როგორ უნდა მოხდეს, ვთქვათ, მათი მართვა, ვის მიერ უნდა მოხდეს და როგორი უნდა იყოს მათი ფუნქცია და ყველა ეს დეტალი. ციხედარბაზია, ციხეგალავანია, ვანი ციხესიმაგრეა თუ ცალკე კოშკია, ყველას აქვს შესაძლებლობა რომ სანახაობრივი მოცემულობა შექმნას. ის ძალიან მარტივად არის შესაძლებელი, რომ აი ნებისმიერ ციხე გალავანი, რომელიც არის ტერიტორია შემოსაზღვრული, იქ ჩაატარო ფესტივალი მაგალითად. თემატური მოკვლევის ჯგუფი პარლამენტის კულტურის კომიტეტის ფარგლებში გაეროს განვითარების პროგრამის მხარდაჭერით შეიქმნა. საქართველოში UNDP-ს ხელმძღვანელის მოადგილე ამბობს, რომ ბევრ ქვეყანაში არსებობს ისტორიული ძეგლების მართვის ასეთი მოდელი და საქართველოს ამ გამოცდილების გაზიარება შეუძლია. საქართველოს ტერიტორიაზე ყოველი სანტიმეტრი გაჟღენთილია 1000-წლოვანი ისტორიით. ძალიან მნიშვნელოვანია ამ უმდიდრესი ისტორიული და კულტურული მემკვიდრეობის შენარჩუნება. ამიტომ ევროკავშირი და გაეროს განვითარების პროგრამა მოხარული იყვნენ მხარი დაეჭირათ ამ თემატური მოკვლევისთვის, რომელიც იკვლევს, როგორ არის შესაძლებელი ისტორიული და კულტურული ძეგლების რევიტალიზაცია ისე, რომ მათი ფუნქცია შენარჩუნდეს, მაგრამ ასევე ახალი სიცოცხლე დაემატოს. ამ მხრივ არსებობს ძალიან კარგი და მდიდარი საერთაშორისო გამოცდილება. ამ საქმეში ძალიან ალბანია საჯარო და კერძო პარტნიორობა, რომელსაც იმედია საქართველოს გამოიყენებს როგორც გამოცდილებას. თემატური მოკვლევის ჯგუფი კვლევის შედეგებსა და რეკომენდაციებს საბოლოო დასკვნაში მოუყრის თავს, რომელიც აღსასრულებლად საქართველოს მთავრობას გადაეგზავნება.